დღეს 22 საათზე. მიხეილ სააკაშვილი არის არჩეული საქართველოს პრეზიდენტი, ის არის ლეგიტიმური პრეზიდენტი. მიხეილ სააკაშვილი არის ლეგიტიმური პრეზიდენტიო. წარმოიდგინეთ, ყაველაშვილს ხომ ისედაც არავინ აღიარებდა და ამან საერთოდ პრეზიდენტ სააკაშვილიო. კიდევ კარგი გეკა მერაბიშვილი არ თქვა და სულ ისე მამუკა ახალაია და პირდაპირ ადგილზე წაუკიდებდნენ ცეცხლს. ხმარი დამიჭირეს მოგებული ტენდერისთვის დარდაგებული გზისთვის ვერ გავიგებ პროსტა რისთვის პროსტა რისთვის არაფრისთვის baby. დავიწყეთ ესე იგი მცდელობა თბილისის გამოგლეჯვის და ამ დროს ბოლნისის მერობის კანდიდატი გამოგვლიჯეს პირიქით ჩემი. იცოდი თუ გავრაზდი და დავქოქე ჩემი ვილისი. ე ბიჭო, ნელა შენ მაინც არ გამომგლიჯოთ ის. რუბიოს ინიციატივით გამართულ ტრანსატლანტიკურ ვახშამზე საქართველო არ მიიწვიეს. ნუ ამაზე ყაველაშვილმა თქვა, მერე რაო, კაცო, შუადღე ისედაც კაი ნაჭამი ვიყავიო და რა მინდოდა ეს ვახშამი. რა დრო მოვიდა, ესე იგი, ხო იძახდნენ ქალი ქალია, კაცი კაციაო და ესე იგი ქართლის დედა ხმლით ხელში დგას და კაც მებრძოლს, რომელსაც ერთ-ერთი ყველაზე მებრძოლი მეფე გვყავდა, ხმალი წააქვს. პარტიაში დარჩათ მხოლოდ პარაზიტო ჩვენო ჭორვილელო ტანო ტატანიტო გაგვაბრაზეთ ჩინოვნიკის ცოლებიტო. პარასკევს ვანოს შოუ, პირველი იუმორისტული შოუ TV პირველზე. გადაცემის სპონსორია ბილიჩ 11, ბუნებრივი ინგრედიენტებით შექმნილი ინოვაციური, მსუბუქი ფორმულა შენი კანისთვის. ბილიჩ 11, კორეული ხარისხი PSP-ში. იპოვე ჩვენი არხი შენი ტელევიზორის პულტზე. მაქთი ნომერი 45, სილქნეტი 345, ახალი ქსელები 345, მარტივი 45.